Saratovis olkhshi Volgogradis amras avtomagistralze muzroba natsilobrivi aghdgenilia, tumtsa gzaze javshan tekhnika sheinishneba. Etnikur niagdagze datsrebuli daprispireba gasul kuras momkhtarma mkvelobam gamoiqvia. Khalak Pugachovis mosakhleoba kavkasielebis gasakhlebas itkhovs. Khatuna Gabievi mogiqvebat. Etnicul niadagze datsrebulare uloba Saratovis olkhshi saavtomobilo mozdraobis gadagetva, kholo khalak Pugachovoshi droebit mshrali kanonis amokmedeba moqva. Spirtiani sasmelebi 19 ivlisamde ar gaiqideba, rata ara sanktsirebul mitingebze areuloba da samartseldamtsvelebtan shetakeba agar moxtes. Დაპირისპირება გასულ კვირას მომხდარმა მკვლელობამ გამოიწვია. Წარმომავლობით ჩეჩენმა ახალგაზრდამ გოგონას გამო ადგილობრივ ყოფილ მედესანტეს სკალპელით გულმკერდის არეში მრავლობითი დაზიანება მიაყენა. დაშავებული მეორე დღეს საავადმყოფოში გარდაიცვალა. Ჩემი შვილი პროფესიონალურ დონეზე მოკლეს, ეს არ იყო ქუჩის გარჩევები და არც არავინ იცავდა მისგან თავს. ეჭვიდანილს ადრეც უცდია ადამიანის მოკვლა, უბრალოდ დროულად მოასწრეს მისი განიარაღება. ერთი თვის შემდეგ კი ამძმება მართლა მოკლეს ადამიანი. შეიძლება ის უბრალოდ ამთხოვა, მაგრამ მე ამის არ ვჯერა. Ყველაში ეჭმიტანილის ძმა კი ოფიციალურად წაღენებულ ბრალდებებს უარყოფს და ამბობს, რომ ქაოტურ ვითარებაში რთულად შესამჩნევი იყო ვინმეს ბრალეულობა. Მომხდარ სარატოვის ოლქის გუბერნატორიც გამოეხმაურა და ადგილობრივებს ემოციების შეკავებისკენ მოუწოდა. Მომხდარით შეშფოთებულმა მოსახლეობამ ჩეჩნების გასახლების მოთხოვნა არიკვარა და შურისძიების მიზნით კავკასიური კაფეს გადაწვაც სცადა. 16 წლის დამნაშავე კი პოლიციას უკვე დაკავებული ჰყავს. Იგი ბრალს აღიარებს. Ადგილობრივი ხელისუფლება კონფლიქტში ეთნიკურ ფაქტორს ნაკლებ მნიშვნელოვანს უწოდებს და პროვოკატორთა დაგებულ მახეზე საუბრობს. Თუმცა პარალელურად ბუნტის მასშტაბების შემცირების მიზნით ფედერალურ ტრასაზე უკვე სამხედრო ტექნიკაც გამოჩნდა. Ხელისუფლებამ ქალაქში ჯავშანმანქანებისა და სამხედრო პირების შეყვანა გადაწყვიტა.